ფინანსთა მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური, ენერგეტიკის მინისტრი ვახტანგ ბალავაძე, ხოლო ყოფილი ფინანსთა მინისტრი დიმიტრი გვინდაძე, გილაურის მოადგილე ვანო, მერაბიშვილმა თანამშრომლებს ახალი მინისტრები წარუდგინა. უფრო დაწვრილებით საკადრო გადაადგილებებზე პირდაპირ ეთერში თამუნა, ილურიძე ისაუბრებს. თამუნა, მოგესალმებით და გისმენთ. მინისტრთა კაბინეტის ორ ახალ წევრს თანამშრომლები უკვე იცნობენ. ცოტა ხნის წინ პრემიერ-მინისტრმა ფინანსთა სამინისტროში ყოფილი ენერგეტიკის მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური წარადგინა და მის დამსახურებებზე ისაუბრა. როგორც ვანო მერაბიშვილმა აღნიშნა, 2007 წლიდან მას შემდეგ, რაც ალექსანდრე ხეთაგური ენერგეტიკის მინისტრის პოსტზე მუშაობდა, ეს სამინისტრო იყო წარმატებული და საჭიროა, რომ ამ სამინისტრომ და ასევე ფინანსთა სამინისტრომ ეს კურსი შეინარჩუნა. როგორც პრემიერმა განაცხადა, ახალი მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური შეინარჩუნებს აღებულ კურს, რადგან ქვეყანა სტაბილურობის, ფინანსური სტაბილურობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ლიდერია მსოფლიოში. რაც შეეხება ენერგეტიკის მინისტრის პორტფელს, მას ჩაიბარებს ყოფილი დეპუტატი ვახტანგ ბალავაძე და პრემიერმა ახალი მინისტრისგან მოითხოვა, რომ სამინისტრო გაცილებით საჯარო გახდეს მოქალაქეებისთვის. არ არსებობს არც ერთი საქართველოს გავსი ქვეყანა, უფრო მეტი, საერთოდ არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, ვინც თუნდაც ნავთობი ქონდეს დიდი რაოდენობით, თუნდაც გაზი ქონდეს დიდი რაოდენობით, თუნდაც ალმასი, ოქრო, ვერცხლი და სხვა ამრავი სასარგებლო წიაღისეული, რომ შეძლოს 7 წელიწადში 20-ჯერ გაზარდოს სახელმწიფო ბიუჯეტი. მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიზახთ, ეს არ არის საკმარისი. ჩვენი ვალდებულება შევინარჩუნოთ ზდის ასეთივე ტემპი, ჩვენ გვინდა მაქსიმად გავამარტიოთ და მოქალაქეებისათვის, ქართველი საქართველოს მოქალაქეებისათვის, გლეხებისათვის, მეწარმეებისათვის გავხადოთ ძალიან მარტივი და ლიბერალური სისტემები, რათა მათ გამოიყენონ საქართველოს ბუნებრივი რესურსები, რათა გადიდებდნენ, მიიღონ სარგებელი, მიიღონ სიკეთე. რაც შეეხება დიმიტრი გვინდაძეს, ფინანსთა ყოფილ მინისტრს, ის დაიკავებს საპარტნიორო ფონდის დირექტორის ნიკა გილაურის მოადგილის თანამდებობას. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა დიმიტრი გვინდაძე ცოტა ხნის წინ პარლამენტში წარადგინა. მე შეგახსენებთ, რომ საპარტნიორო ფონდს ბოლო ერთი თვის განმავლობაში გადაეცა 4 სახელმწიფო მსხვილი საწარმოს ქონების განკარგვის უფლება. ჩვენ დავინტერესდით და დიმიტრი გვინდაძეს ვკითხეთ, თუ რატომ გაფართოვდა საპარტნიორო ფონდის უფლებები ბოლო დროს ასე მნიშვნელოვნად. ამაზე მიდის საუბარი. არა, გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ გადახედულა, მაგრამ ამაზე მის მუშაობა, ნახოთ, ჯერჯერ უბრალოდ ვერაფერს ვერ გეუბნებით, მაგრამ არ მახსოვს ვერავთარობის ხდობას, თქვენ გახსოვთ ალბათ, მე არ მახსოვს. დიმიტრი გვინდაძე ფინანსთა მინისტრის მოვალეობას ბოლო ერთი წლის განმავლობაში ასრულებდა, ახლა ის საპარტნიორო ფონდში მუშაობს. რაც შეეხება მინისტრთა კაბინეტის ორ ახალ წევრს, ისინი დღეიდან შეუდგებიან მუშაობას. მადლობა თამუნა, საკადრო ცვლილებებზე თამუნა ილურიძე საუბრობდა.